მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. დღეს 8 მარტია, ქალთა დღე. ვნახოთ აბა თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. რას ფიქრობს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით? რას ფიქრობს, როგორ აპირებს დღევანდელი დღის, ასე ვთქვათ, გაზეიმებას თქვენთან ერთად? დღევანდელ დღეს თქვენს გახარებას როგორ აპირებს? ვნახოთ მის გულში რა ფიქრები აბა, ვნახოთ როცა ქალებზე დაიწყება საუბარი, მისი ფიქრები თქვენთან დაკავშირებით და რა ფიქრებია ეს? აბა ვნახოთ, შევხედოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, მისი გრძნობები არის სავსე დღევანდელ დღეს და ის ფიქრობს რაღაც ხელდამშვენებული, ასე ვთქვათ, რაღაც საჩუქრით მოვიდეს თქვენთან და გაგიხაროთ გული. ეს რაღაც პაუზის მერე, რაღაცა პაუზა იყო თქვენ შორის და არის პაუზა თქვენს ურთიერთობაში და ეს პიროვნება აპირებს, რომ გადმოდგას ნაბიჯი და ვნახოთ აბა თქვენ ჩანხართ აქ როგორც სერიოზული ქალბატონი და მის თვალში, რა თქმა უნდა, ასეთივე ხართ, ასე გიყურებთ როგორც სერიოზულს. თქვენი იმედი ჩანს, იმედი, რომ ის არ გავა თქვენი ცხოვრებიდან. ეს ადამიანი არის პატიოსანი, ეს ადამიანი არის კეთილსინდისიერი, ეს ადამიანი არის გულწრფელი, არაფერს არ გატყუებთ. ნახოთ შვიდიანის თასები. ნახეთ თქვენი შეხვედრა ჩანს დღევანდელ დღეს, მისი გრძნობები. ნახოთ აბა რას აპირებს ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში თქვენთან ერთად. რას აპირებს? დღეს 8 მარტია. ამ 8 მარტიდან გადასახედი მომავალში, როგორ ხედავს ტარო, რომ აი ცოტა გავიხედოთ შორს, ხო, დღევანდელი დღიდან წინ მომავლისკენ. ნახოთ აბა როგორ ხედავს. აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, ეს არის ტრიუმფალური სვლა, ეს არის გამარჯვება თქვენი როგორც სათნო მოსიყვარულე ქალბატონის. ამ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ისევ და ისევ და ვნახოთ მისი ნაბიჯები, მისი გადამწყვეტი ნაბიჯები. მოდით ამას ბოლოს გაჩვენებთ, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ადრე ამოვიდა და არ მინდა რომ ესე ადრე დასრულდეს ეს ვიდეო. მოდით აი ამას გვერდზე გადავდებთ და სულ ბოლოს გაჩვენებთ მისი ნაბიჯები, მისი ჩანაფიქრი. ეს ბოლოს უნდა დამესვა ეს შეკითხვა და ბოლოს კითხვით. ვნახოთ აბა რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. ვსაუბრობთ 8 მარტზე და 8 მარტის სასიხარულო ამბებზე. რა გელოდებათ თქვენ? 8 მარტის სასიხარულო ამბები. 8 მარტის სიხარულობები. კი ბატონო, ესე შემიძლია გვერდით გადავდო და ამასაც გეტყვით ბოლოს აუცილებლად. მოკლედ ეს ადამიანი თქვენ გაგახარებთ. დღესაც გაგახარებთ და მომავალშიც გაგახარებთ. ვნახოთ სამყაროს როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა, შევხედოთ. შევხედოთ თქვენ ჩანხართ აქ მისთვის როგორც ძალიან სასურველი ქალბატონი, მოსიყვარულე. თქვენ შეგიძლიათ დიდი სიყვარული გასცეთ, მაგრამ რა არის იცით, ბოლომდე არაჩვენებთ ამ ადამიანს, თქვენს გრძნობას. აი ამით იხართ თქვენ მოგებული. თქვენ ეს გრძნობა რომ გამოგემჟღავნებინათ მისთვის, ხო, შეიძლება ასეთი დაინტერესება არ ქონოდა ამ პიროვნებას თქვენს მიმართ. თქვენ ხართ მისთვის როგორ იცით, რაღაცა იდუმალი, რაღაცა ამოუცნობი ქალბატონი, ამოუცნობი, მაგრამ ამავე დროს მართლაც იდუმალი ქალბატონი, რომელიც ინახავს თავის თავში ძალიან დიდ გრძნობებს. თქვენ იგებთ აი ამ, ეს არის ერთგვარი დიპლომატია, ეს არის ერთგვარი ტაქტიკა და ეს ბუნებრივად გაქვთ თქვენ, ბუნებრივად გაგაჩნიათ აი ეს ნიჭი. ვნახოთ მისთვის რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ. მისთვის რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ. იყო მომენტები, როცა ეს ადამიანი არ იყო გულწრფელი თქვენს მიმართ, მაგრამ ურთიერთობაში მან დაინახა თქვენში ის ადამიანობა, რომ თავის თავს უკვე უფლებას ვეღარ აძლევს, რომ არაგულწრფელი იყოს, გესმით? ვერ აძლევს თავის თავს უფლებას, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ მოსატყუებელი ქალბატონი.
Arhart. Da, mes zalien momtsons rom mas gaachnia sindisi, mas gaachnia is unari rom tkvenshi dainakhos is adamiani da adamianoba da is gultspeloba, ras tkven gagaachniat mis mimart. Aba vnakhot shevkhedot. Tumtsa minda gitkhrat ak rom es pirovnebas khvis sva kalbatonis mimart ariqo iseti gultspeli rogort tkmes mimart ari. Sva kalbatonebs atqoebda is adamiani. Da, ასე ვთქვათ, ყავს კიდევაც ეხლაც, ასე აი ესეთი გულდაწყვეტილი ქალბატონები, არა ერთი. Მაგრამ თქვენს მიმართ არის რაღაცა განსაკუთრებული. განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, რას გრძნობს ეს ადამიანი თქვენს მიმართ. რას გრძნობს? Ამას ამჩნევენ მისი მეგობრებიც. Რომ ეს ადამიანი არის დაღონებული. რაღაცა უფრო მეტი კავშირები მეტი ურთიერთობისთვის მას არის რაღაცა დაბრკოლება, იცით? აი ეხლა ამ ეტაპზე არის რაღაცა დაბრკოლება, აი უფრო მეტი სიახლოვისთვის, უფრო მეტი თქვენთან ახლოს ყოფნისთვის. Და ამხნევებენ მისი განსაკუთრებით ერთი მეგობარი ყავს, რომელიც ამხნევებს მას. Ეს ადამიანი არის შემდგარი პიროვნება, აქვს თავისი საქმე, თავისი სამუშაო, საკმაოდ წარმატებული ადამიანია ფინანსურად, საქმიანობაში. აი აქ წერია კიდევაც ფინანსურად ძლიერი ადამიანი. კი ბატონო, გასაგებია. მოდით ნახოთ შემდეგ ახლა დავსვათ ასეთი შეკითხვა. როგორ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა? Რამდენად გიჭერთ მხარს სამყარო ამ ურთიერთობაში, შევხედოთ აბა. Რამდენად გიჭერთ მხარს სამყარო ამ ურთიერთობაში? Იყო ნერვიულობა, კი ბატონო, იყო ნერვიულობა. იყო ამ ადამიანის ფიქრი უფრო თავის საქმეზე და პრიორიტეტულად თქვენი ყავით მესამე, მეოთხე ადგილას, იყო ეს პერიოდი, მაგრამ ჩაიარა ამ პერიოდმა. Აბა ვნახოთ ეხლა. Ехла, როგორ გხედავთ თქვენ ორივეს? Ехла, როგორ გხედავთ თქვენ ორივეს? Ехла, როგორ გხედავთ თქვენ? Საერთოდ ეს ადამიანი არის პრინციპული, ისეთი მამაკაცია, რომელსაც აი ადვილად ვერ შეbedავთ ვერაფერს, იცით? Არის რაღაც თავისი სიმკაცრეც აქვს, თავისი სიტყვის პატრონია, მაგრამ როგორ არის, იცით? Აი თუ უნდა გააკეთებს, თუ არ უნდა, იარაღით რო დაადგეთ, არ გააკეთებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ურთიერთობას ეს ადამიანი სერიოზულად განიხილავს. თქვენ მისთვის ხართ სერიოზული, ასე ვთქვათ, ვარიანტი, რომელზედაც შეუძლია მას თამამად, თავისუფლად იფიქროს, როგორც სამომავლოდ პარტნიორული ურთიერთობა. Ნახოთ როგორც ოჯახში, აბა ნახოთ როგორც მეორე ნახევარი. როგორც მეორე ნახევარი თქვენ მისთვის როგორ მოიაზრებით? როგორც მეორე ნახევარი თქვენ მისთვის როგორ მოიაზრებით? თქვენ ძალიან სერიოზულად უყურებთ ჯერ ერთი ამ საკითხს, ისიც სერიოზულად გიყურებთ, აი ნახეთ. Ორი ადამიანი, ორი სერიოზული, ორი შემდგარი პიროვნება. Მოაზროვნე პიროვნება, მე მიყვარს მოაზროვნე ადამიანები, რომლებიც არ არიან იმპულსურები და რომლებიც აზროვნებენ. ორივე ერთმანეთზე ფიქრობს, სამიანი არკანი და ცხრიანი არკანი. შემდეგ მისთვის თქვენი ღირებულება, აბა ნახოთ, მისთვის როგორი ქალი ხართ? ძალიან ძვირფასი, ძვირფასი ადამიანი ხართ თქვენ მისთვის. აქ ორიანი, ორი ცხრიანი ამოვიდა, ღვთის მადლი გადმოდის მასზე. Როგორც წარმატებული პიროვნება, მას ხელი ეწყობა ძალიან ბევრ აი თავის ჩანაფიქრებში. რას მოუტანთ თქვენ მას ცხოვრებაში? ვნახოთ აბა. პირიქით წინსვლას თავის საქმიანობაში. აქ ჩანს წარმატებული ადამიანი, კეთილსინდისიერი ადამიანი. და თქვენ რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ, თქვენ რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Თქვენ რას მოგიტანთ ეს პიროვნება? ვნახოთ აბა როგორ ხედავს სამყარო. თქვენ რას მოგიტანთ ეს პიროვნება?
თქვენ მოგიტანთ იმას, რომ ეს ურთიერთობა იყო იქნება გასერიოზულებული, გაიგებს ოჯახების დონეზე გაიგებენ თქვენი მხარეც და მისი მხარეც. Და რას გთავაზობთ ეს ადამიანი ვნახოთ აბა. Აქ ამოდის ისეთი არკანები, რისი, ნუ გაჟღერებაც არ არის ახლა ისეთი მნიშვნელოვანი, მეორე ხარისხოვანი. Ნახეთ ოჯახების დონეზე შეხვედრა, შეხვედრა, საუბრები და ასე შემდეგ. Რაც შეეხება 8 მარტთან დაკავშირებით. Რაც შეეხება 8 მარტთან დაკავშირებით, კიდათ გაჩვენოთ. Აი ნახეთ, რომ გითხარით ბოლოს გაჩვენებთ მეთქი ვიდეოს ბოლოს. Ნახეთ 8 მარტთან დაკავშირებით მისი ნაბიჯები და შეხვედრა ჩანს. Აი ეს და მისი საბოლოო გადაწყვეტილება თქვენთან მიმართებაში. აი ჩემოკარგებო, რასაც ვინახავდი ვიდეოს ბოლოსთვის. Აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის, ეს თქვენ მისთვის ძალიან სასურველი ქალბატონი, შეყვარებული ქალბატონი რომანტიულად ურთიერთობისთვის, ასე ვთქვათ. Აი ნახეთ, სამი არკანი გამოჩნდა. Ai ესეთი, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ როგორც პროგრამა თქვენი მომავლისთვის, ბედნიერი მომავლისთვის. Ასეთნაირად მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, სიკეთე, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება, გამრავლება, ღვთისმფარველობა და ყველაფერი სიკეთე, რაც თქვენს გულს გაეხარდება. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა დღევანდელ წყინვალე ქალთა დღეს, ასე ვთქვათ, ქალთა საერთაშორისო დღეა დღეს, ქალთა 8 მარტი და გილოცავთ მეც. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ მესიჯოთ 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Კიდევ და კიდევ, აი ასეთი განწყობით, აი ამას გისურვებთ, აი ამას გისურვებთ დღევანდელ დღეს და მართლაც როგორ ამოვიდა ესეთი ინფორმაცია დღევანდელ დღეს. 8 მარტის გადასახედიდან მომავალში თქვენ გელოდებათ აი ესეთი ბედნიერება ჩემოკარგებო. Და ალბათ თქვენი სურვილიც არის ეს, ვინაიდან ამოვიდა აი ესეთი ინფორმაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, აი ამ შესანიშნავი ამაღლებული განწყობით. მინდა გისურვოთ ღვთისმფარველობა და ყველაფერი ისე ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Mama va să-și